მოგესალმებით. გამარჯობა. დღევანდელ ეპიზოდში ჩვენ შევადარებთ Wendy's burgers, McDonald's burgerთან. კონკრეტულად McDonald's Big Mac-ს და Wendy's ბეკონატორს. მაგრამ ეს ამას Big Mac-ს ბეკონი არ აქვს, როგორ შევადარებთ? იცი რა, თავარი აქ ისაა, რომ ეს არის McDonald's ყველაზე პოპულარული ბურგერი, ეგ არის Wendy's-ის ყველაზე პოპულარული ბურგერი. და ბეკონი უნდა ქონდეს თუ რა ყველაზე პოპულარული ბურგერს, ეს ცალკე გემოვნების ამბავია, რომელიც ასევე გასაზომი და გასარკვევია. ასე რომ საქმეზე გადავიდეთ სიტუაციაში. ოღონდ ძვირფას მოკლება, ჩვენ ერთი ცოდვა უნდა ჩავიდინოთ. თითო ბურგერია და შუაზე უნდა გავჭრათ. მეც ეჭვმაქრას სულთად ვერ გავჭრით. We'll do our best. კაი. მეცა ესე გამოიყენება ბეკონატორი. უცი ამი. ნუ სამოყოლეს სოწופე. ანა. აბა უკეჭერი? ხო. კაი, შენ გაჭერი, მე მანდ ახალდა სამოვადი. საფუტკინდი. Fries McDonald's-დან ვიყენებთ. თუ კონტრასტი რა ფრი გამოვიყენეთ? ნუ შენ McDonald's free. როგორია? კაია. ასე ვაკ McDonald's barbecue sauce-ი. და ორი პერსონაჟი. Big Mac-ი. ნახოთ. Big Mac-ი და ბეკონატორი. სიმაღლეში რომელი უფრო დიდია? ისე არის, კარგი რომ თუ დააჭყდაო. მე მგონი უნდა უფრო Big Mac-ი უნდა იყოს. თუმცა დაწამულია. მოდი, ავიღოთ როგორ გამოიყურება. ხელად. ამას ხო სამი ისე აქვს. ხო, სამი პური აქვს ამას. იმას სამი პური აქვს, მაგრამ ორი ხორცი აქვს. და ერთი ბეკონი. ახლა კი ტრეით Big Mac-საც მომზადებთ საუს და გავტესტავთ რომელი ჯობია რომ სოუსშუნა საბოლოოდ გაიყვას ხალხმა. სოუსშუნა ჩაწვა. Wendy's შუნა იარონ თუ McDonald's-ში. არა, ეს Fries-თვის მინდა. ბურგერებს ჭამთ ეს ის სოუსებში აკეთებთ. თვითონაც აქვს თამეთი სოუსები, როგორც მათ მაშინ გვქონდა მაგას სოუსი. სოუსი არის მხოლოდ Fries-თვის. დავიწყოთ. მოდაზე მოვიდე. სანი კამოდაზე მოდის, მე უკვე მოდაზე მოსული ვარ. ასე რომ გავსინჯავ ამას შენც დავგემო მამდე Big Mac-ს. და მე პირიქით. ოკეი. დავწყოთ. აია. ძალიან გემრიელია ესეც. ვერ ხორცი აქვს. არ აქვს წვანილები, აი როგორც მოგეს აქვს მაგალითად კომბოსტო დაჭრილი, ხო? აი არ არის. მარშალ კონკრეტულად ბევრი ხორცი აქვს. ის რამას რომ აქვს ეს ფურცლები. ასე დას ტექსტურას სისვალისა სიგრილეს შუა თბილ ბურგერში. თბილ ბურგერში სიგრილის შეხვედრა ძალიან აუმჯობესებს გემოს, ამიტომ ჩემს დაშკარა Big Mac ჯობია, თუმცა ჯერი კარგი გამოსინჯავს. თუ თვლით რომ Big Mac-ის მაგრად McDonald's-ის წარმომადგენლად სხვა ბურგერი უნდა გვერდშია, დაგვიწერეთ კომენტარებში რომელი ბურგერი. Big Mac-ია. უკვე შევშანსლებ. ოღონდ მე ვიტყვი რომ საკმაოდ ძლიერი არის ეს ბურგერიც. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხორცი აქვს. ხო. და ძალიან გემრიელია ჩემი აზრით. ბეკონს ლაპარაკობა ხო? ხო, შენ როლ Big Mac-ი არ გაგისინჯავს. თორე არ მგონია შემდევებოდი რომ Big Mac-ი ჯობია. ცოტა პური აქვს ტკბილი. პური აქვს ტკბილი? კაი, მგონი რომ გავსინჯო ბეკონატორი. რა სრულყოფილი და ობიექტური ხედვისთვის.
მე ნახოთ ბეკონატორი რას გვთავაზობს. სასიამოვნო ტკბილია. ანუ მეგონა ტკბილია უბრალოდ თქვი მინუსად იგულისხმო, მაგრამ რა პლუსია. ცოტა შამე. ძალიან ნაწყოჩები არ ხსნა. უფრო ჩატანგებს. ასე თქვი. აია, მაგრამ ბიგ მაკი ჯობია ჩემი აზრით. ნახოთ. გახდება თუ არა ეს საკამათო საკითხი. თითქოს ბიგ მაკის ყოველ ნაკვეთს თავისი personality აქვს. ალბათ შერეული კომასას ფულსების გამო. რომ ანუ ყოველ მოკვეჩაზე ახალი თავგადასავალი დაგხვდება ბიგ მაკში. იმიტომ რომ ხან უხეში ტექსტურა მოუწევს, ხან რბილი, ხან ცივი, ხან თბილი. ხან სველი, ხან მშრალი და ვარიაცია აქვს, მაგარია. ბეკონატორი კარგია, მაგრამ ერთგვაროვანი ტიპის კარგია. ანუ მშრალი მოწყენილი ხორცი, მაგრამ კარგი სიტყვის თანაყოლი ალბათ სოუსის გამო. თეორიაში იძლევა სასიამოვნო ეფექტს, არ დავ, კარგია, სასიამოვნოა, მაგრამ ბიგ მაკი ბევრად ჯობია, ესაა ჩემი აზრი. ამ ბურგერს ბიგ მაკს დაყვება მაკდონალდსის ნოსტალგიური გემო. ეგეც მართალია, მე ბავშვობაში ვენდისი არ მქონდა ჭამდილი ხანი. მაკდონალდი მქონდა. გაგახსენა ნოსტალგია მოგაწვა? არა, ნოსტალგია ვერ მომაწვა, იმიტომ რომ მაკდონალდშიც მარტო ჰამბურგერს ჭამდი, იმიტომ რომ მეგონა რომ ყველიანი ყოლბურგერი ცუდი იქნებოდა. ძალიან გვიან გავიგე რომ ცდებოდი. და ვიტყოდი რომ ამ შემთხვევაში ბეკონატორი მერჩევნია. რატომ? არ ვიცი, შეიძლება შეიძლება იმის რომ ეს ნაწილი მაგალითად სუპურები შემხვდა. და ხორცი არ დევს. აი, არავის ოდენ შავლებ უბრალოდ მოიცა, ვაფშე იყო ხორცი? ძალიან ცოტათი. აუ. და ეს ძალით არ მქნია ამან გაჭრა. არ გადავშავლებ. მაგიტომ ვიტყოდი რომ ბეკონატორი მერჩევნია ამ შემთხვევაში. ანუ იმიტომ ცუდი ნაჭერი შეხვდა ბიგ მაკის და არა იმიტომ რომ ბეკონატორი ჯობია. ანუ ხორცი მომეწონა თვითონ ბეკონატორი. ვენდიშის ფანი არ ვარ რა, საერთოდ ზოგადად ან მაკდონალდსი მერჩევნია, მაგრამ ამ შემთხვევაში ბეკონატორი უფრო გემრიელად შეჭამე. მე რა ვიტყოდი. ანუ ხორცი რო იყო ეგ მომეწონა და თითქოს ამდენი ხორცი რო ვერ ვიგზენი ბიგ მაკში მეწყინა. ანუ უფრო ცუდად გავუჭერით პრობლემაა და არა ბიგ მაკი არ ჯობია ბეკონატორს პრობლემა. უბრალოდ პრობლემაა რა. ბევრი ხორცი ქონდა. იმას და უფრო გემრიელი იყო. ჩემი აზრით. ჩემი ბიგ მაკს საკმაოდ ხორცი ბოლოდ არ გაგვიმართა დაჭერში. ნუ მოგუწევს მაშინ რომ თავიდან გადავამოწმოთ ეს იდეა დღეს. დღეს არა, ხოდოს. ხოდოს თქო უნდა. ნამდვილად უბრალოდ გემონების ამბავია.